Vajrobis sectorshi axal regulatsiebze saubrit vagrzelebt gadatsemas 1 avgustodan sajarimo sanktsiebs daekvimdebarebelni is movajrobi romlebits konkurentsiis saagentos shetqobinebis shemdeg motkhovnul informatsias arasrulqopilad an saertod ar miatsudian. Amas momkhvarebis uprebebis datsvis shesakheb kanonshi tsvlebebi ithvalitsinebs jarimis odenoba shedges 500 lars jarimis dakisrebidan 1 tslis ganmelobashi igive kmedebis chadenis shemtkhovashi jarimis odenoba 1000 laramde gaizrdeba. Amastan momkhvarebels fizikurad distanții urat ședinile sportului an culturii organizării biletis xovelgari saputul ismiti tebis garșe ucan dabrune bis upleba agarekneba canisat roase vesagetos cadet scotile bis șeusrule blobis an ara jerunat șeusrule bis chem tvoași mavațul sădmi tasak israeli jarimis minimaluri odenoba ramdena da srule bis businessi mamuxare bis upleba bis datu șeșeb gasolit lis imnishi mi revol canosar atom gahta da zoste babi canosi sajirost umartan ertad visa obrutam temaze Mariam Shaish Melashvili concurenței sagetos მომხმარებლის უფლებების დაცვის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე გვერდდება სტუდიაში. Მარია, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახეთ, რომ დაგვსტუმრობთ გადაცემაში. ჩემი კითხვა პირველი სწორედ მდგომარეობს ამ ტიპის დაზუსტებები და ამ ტიპის ცვლილებები რატომ გახდა კანონში საჭირო. როგორც მაქვს ინფორმაცია, აქამდე საჯარიმო სანქციებს არ ითვალისწინებდა არსებული კანონი და რატომ დაემატა ეს მუხლი არსებულ კანონს გისმით. Vă salnovit, kidev ertkhel mivesalnobi smenelebs da maqureblebs. Sankcia gatchveni gadaqvetilebis, anu konkurentsia ernuli saagentos gadaqvetilebis, romlebits romel sheheba mokhvaris plebebis darghvebas. Sankcia gatvalitsinebuli iqo, ubralot gatvalitsinebuli iqo, kholod zedazghvari da isashualo motsuloba rats iqo biznes subyektis tsina finansuri tsliuri brunvis 2% ode Bitam profesorul canonul șase ce anat are guacșrom meșcari mărun dăge mate bude 100% ce spam ziat sagentos plămosile paugșrom 100% iani cari mis sancțiat camoi genos am șem trovași dazust da cari mis minimaluri odenoba canisă sura minimaluri odenoba șase spam ziat cam cât trebuie sancțias tansac mi ar guacș sagento ise vise agasulabs canons rogorit orietas o odsta orietz le spiru aliunes mi vigeti minat ilși rom pirvela dat rodesat sagento გადაწყვეტილებას იღებს ერთ-ერთი ვარიანტი რომ ავიღოთ ეს არის თარგმნის დადასტურების გადაწყვეტილება კონკრეტულ ვადას და პირობებს განუსაზღვროს ბიზნეს რა უნდა შეასრულოს და რა ვადაში ამ შემთხვევაში სანქციას არ იყენებს. სანქციის გამოყენება ხდება როგორც მოქმედი რედაქციით ისე პირველადი რედაქციით მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ კი ბიზნესი სააგენტოს გადაწყვეტილებით განსაზღვრულ ვადაში გადაწყვეტილებას არაჯეროვნად ან საერთოდ არ შეასრულებს. და ამ ნაწილში არ იყო სანქციები გათვალისწინებული. მინიმალური სანქცია არ იყო გათვალისწინებული, დიახ, და გათვალისწინებული იყო წინა ფინანსური წლიური ბრუნვის 2% რომ არ უნდა აღემატებოდეს ეს ჯარიმა, დიახ და ეს გამოწვეული იყო სწორედ იმით, რომ აზრი ეკარგებოდა სანქციის დაწესებას დარღვევის შემთხვევაში და დარღვევა უკვე სანქციასთან მაშინ მიდიოდა, როდესაც ბიზნეს სუბიექტი ისე არ თანამშრომლობს ჩვენთან და ისე არ ეთანხმება კანონის დანაწესებს, რომ რა თქმა უნდა იმ შემთხვევაში თუ კი მას ფინანსური წინა ფინანსური წლიური ბრუნვის ოდენობა ნაკლები აქვს იმაზე მეტად ვიდრე მისი დარღვევები მეტყვა ლებს მოხარებს ფლებების დარღვევაზე შესაბამისად კანონის აღსრულებას ძალა ეკარგება შესაბამისად ამან გამოიწვია მინიმალური ოდენობის დაწესება. რაც შეეხება როგორც აღნიშნე ჯარიმას 2%-ამდე კიდევ 2%-ს რომ არ უნდა აღემატებოდეს ეს ჯარიმა გათვალისწინებული იყო 2022 წლის 1 ივნისის რედაქციითაც. Კი ბატონო, მარიამ, რამდენ შემთხვევაში აქვს გამოყენებული საჯარიმო სანქციის ბერკეტი ამ შემთხვევაში კონკურენციის სააგენტოს და რამდენად თანამშრომლობს ბიზნესი კონკურენციის სააგენტოს და რამდენად ასრულებენ იმ მოთხოვნებს, რაც უკვე პირველი გასული წლის 1 ნოემბრიდან შევიდა ძალაში. სააგენტომ პირველად გამოიყენა და ერთი შემთხვევა გვაქვს და სანქციების, როდესაც კონკრეტული ბიზნეს სუბიექტი არ თანამშრომლობდა სააგენტოსთან, შესაბამისად არც ინფორმაცია მოუწოდია ჩვენთვის, არც ის დანაწესები და პირობები ვადაში შეასრულა, ვადის შემდეგაც არ შეუსრულებია, შეიძლება ამის დამატებაც, რაც გადაწყვეტილებით განსაზღვრეთ, კონკრეტულ ამ кейსთან დაკავშირებით
online vătrobă să am conta să acme, da online vătrobă să știu un vizit rom nebismir, să uite și es website i kneba, es i kneba ragat socialuri xel și arse buli guerdiri tătă vătrobă business subiecti tu nebismir, sau guerdi valde pule paxrom, ce bida pira bă bitual să cinet conta să ganta să buli da ați utides, niuți ședze namde canonit, catualit inebul vela informație, sau parbă sta asta vă tuki, nacliar moci de bani, concretul vade și canonit ce spam Nacliar mobhros, aniuti șeu tsualos, aniuti șeu ketos, anase șem de cașem de romar ceamot alte spirobabi, am pirobab sa arhota es business subiecti, deci oni, ca da zvotele bismi uhedeva, targam ostora es spirobabi, arcima muhmare plepsa surlata arahut gine oplebabi, se pamisat, mi vedit sancțiam de, cam ovirenet, sancții mecanismi. Da, acum așa niște noviari strâm, cei care dați odilele va bida, record să sancțiile bise, dar copiii dați strule, bise să facă dați odilele, ba cei care vor să, cei care dați strule, de chiari, da, am șemt xovașii, dar așa niște noviari strâm, sancțiile arată au însuplat, sau alte bule biscan business, strâm cei care dați odilele bide, când sau strule, alte bule va bise așlos, anu, am xumare beli, arceba, beneficii careșe, am xumare beli însuplat, ba, vala șemt xovașii, da, agit că zete xume ba tuar, da, xume ba, amas business subiecti. Da, îmi spun că dacă trăim șezile bar, da, ei tăcmo să agențos, că dacă trăim la bază, arșia sros, că nu este nici SB, sancții, da, gistra bicișem de cât zici valde buliar, istorim șia sros, da, vor că tău sute, vom xalat sancții, că dacă tis, șem tăuși businessi am valde buliar bicișem. Ii bătăne, Maria, am rătăcit am de bicișul la bază, o să obari mașin businessi, când să cotra bătis business obiecte, am rămas bici didacțen să câte bine să oferi online vătrobă bază, că mut cam de zilean, nici șișram, șase zile băli, OS mecanismi, da, este anonim, că mut cine bine mum მოხმარებელ სასიკეთოდ და ნებისმიერი ასე ვთქვათ მიზეზით დაებრუნები და მათთვის მოხმარების შემდგომ ეს ნივთი. Რამდენად საფუძვლიანია ის განაცხადები, რომელიც შემოდის კონკურენციის აგენტოში, ამ შემთხვევაში ხომ არ სწოდავს მომხმარებელი თუ ასე ვთქვათ არგუმენტირებულია ის საკმაოდ და ხშირ შემთხვევაში და უმეტესად კმაყოფილდება მათი მოთხოვნა. Და ასევე საინტერესოა ძირითადად ეს მაინც ონლაინ ვაჭრობაზე მოდის განაცხადების დიდი ნაწილი თუ შეიცვალა რაიმე ამ კანონის ძალაში შესვლის შემდეგ. Gibet anume că se numește tavianu proactul actualuri de așa să gîți gîrgă niuți supiră pe tabrone bis uplebarat mă ucmar pe smiențe orite sunt stauri de spiro alivni si dan anu gulis mob online an sau ce obiect care ce de nili niuți tot cum ai trăis va dași tabrone bis uplebas rad cum de tavianu proactualuri gîrgă da businessi și ce bit gîrgă aseti rom ne bis mi ti di harcis că te va mă gîți asta și spem ce tabrone bun niuți schelach la gâri dușem trovași zara lupt ასე შემდეგ. Რა თქმა უნდა, ეს მოლოდინები არ გამართლა როგორ პროგნოზებსაც ჩვენ ვაკეთებდით. Ხშირ შემთხვევაში გვაქვს, რა თქმა უნდა, შემთხვევები, როდესაც მომხმარებელს გონია, რომ ამ ნივთის უპირობო დაბრუნება შეუძლია, მაგრამ გამონაკლისში ჩდება და არ შეუძლია, ესეც წინასწარ უნდა მიეწოდოს ბიზნესმა თვითონ კანონის შესაბამისად დანაწესები, რომ რისი დაბრუნება შეუძლია უპირობოდ მომხმარებელს და რისი არა და კანონი ამის გამონაკლისს ითვალისწინებს. Ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ თუ ნივთი გამოყენებულია და პირველადი სახე არ აქვს, ამ შემთხვევაში კანონი აძლევს უფლებამოსილებას ბიზნესს, რომ ფასი დაუკლოს. Ნივთის შესაბამისად კანონი უპირატეს მდგომარეობაში მის და რომ მომხმარებელს აყენებს, იმიტომ რომ მომხმარებელი არის ბიზნესთან შედარებით სამართლებრივ ურთიერთობაში მოწყვლადი, რა თქმა უნდა, მის ხარჯებსაც ითვალისწინებს და დისბალანსი არ არსებობს კანონში. ბალანსი იცავს კანონი, რომ არც ბიზნესი დაზარალდეს და არც მომხმარებელი. შესაბამისად, აქ ამოსავალი წერტილი არის ის, რომ ის ნასყიდობის ობიექტი, ანუ ის ნივთი თუ საქონელი, რასაც ვიძენთ, რომელიც შევიძინეთ ონლაინ თუ სარეც გარეთ ამის დაბრუნება გვინდა, უნდა ჰქონდეს მას პირველადი სახე, პირვანდელი მდგომარეობა. Მდგომარეობა უნდა ჰქონდეს წინააღმდეგ შემთხვევაში, ნუ რა თქმა უნდა, მექანიზმების კანონით გათვალისწინებული მექანიზმების გამოყენების უფლება ბიზნესს ექნება. ეს შეშები არ გამართლდა და ჩვენ პერიოდულად, რა თქმა უნდა, ბიზნესს ის წარმოადგენლებს როგორც ასოციაციების ფარგლებში, ისე შეხვედრების ფარგლებში, ისე ახსრულების შესახებ ინფორმაციას, როდესაც ვაწვით შეხვედრებზე ბიზნესს, ყოველთვის ვკითხულობთ, როგორ წარიმართა, თითქმის ერთი წელი ხდება, რაც კანონის ძალაში შევიდა და 1 ნოემბრიდანაც საკმაოდ დიდი დრო არის გასული, რომ პირველადი ტენდენციები გამოკვეთილი იყოს მათი სახისაც და ჯერ უარყოფითი არ მოგვისმენია. Რა თქმა უნდა, ხშირ შემთხვევაში მომხმარებლები ცდებიან
холме упрощнее, чем твоего, что ты сейчас отхил хазагуй кавшир табиенда, мог марб сарасори информация акт ром, адгильщи дзенил нити супиребот, а бруно би суплебац акт. Шешем твоши, диди бизнесе бигене, бенам уплебасац, ром упиребот, а бруно би суплебац, адгильщи дзенил нити садзлавен да сагмо, диди хмискам ваште, сукое, бизнес из прерогатива арис, тавис престиж се метхуэлап сукое, смаграм, și am trăit armoguș menia, art că n-ați xadat bicișam trăștăm, businessi rai meti tăzara la bolica, am nuti supira pe tabune bicișam trăștă, ce xeva, ușor tulă bătrat axenet, rom agarek neba, am cumar bă supla barom cultural da sportul ghanistie bă bispila tabi tabunos, es tip miscat hol cine bolica, își dat cano întu prol ta concret da, da es ce sabam bă xol joani de arigos, es ce sabam bă im euro directiros, rom li saputoza tars mire boli ჩვენი კანონი და დირექტივის საფუძველზეც ევროკავშირის წევრ ქვეყნებსაც წევრ ქვეყნების მომხმარებლებსაც არ აქვთ უფლება რომ უპირობოთ ბილეთები დააბრუნონ თუ კი ხელშეკრულებით ანუ იმ შეთანხმებით როდესაც ამ ბილეთს უყიდულობთ ნებისმიერი ღონისძიებისას თვითონ მოვაჭრი არ გვაძლევს უფლებას რომ კონკრეტულ ვადაში დავაბრუნოთ. კი ბატონო. მარიამ ძალიან დიდი მადლობა, ვფიქრობ საჭირო ინფორმაცია მივაწოდეთ როგორც ბიზნეს ოპერატორებს ასევე მომხმარებლებს. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. მარიამ შაიშმელაშვილი კონკურენციის ეროვნული სააგენტოს მომხმარებლის უფლებების დაცვის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე. Like, what's your name, Mari?